Вышел на пит. Пыш. Слав, акцель чен. Саубас и болу мовлен и бзе. Затконда адгили. Видре упали дидеви чевде да Иерусалимши. Да. И закес мокцевис. Шесахеп. И саубру чен волос да. Да, зинет ром. Ես ախալխի ամսարշևի դա գարը թիրգադա դատույնավդա դա գանիքի տխավդա դա ուղորսուկ է առետ խաղաղնիշն դա եսեց արիս ուպալի կոլսատիս մովիտ, այդ ուպալի ամատիսը ձրունավցրով, ամատաս մի իղոն նախոպի թիս մադլիսը դա Դավիթարց է ես մոտը ես է էրս է մաս շեզ դինարատ կա իգավի ամիստվիս, ամիտու մոախլեմ ուլիկ ու եգի երուսալիմսը, դա գոնեմ դես իգինի միտարմետ մեղս է ուլատ կամոչտիս սաշուպելի խթիսը։ Դար կա մատ կասիվին մե ազնավորից Ուպալի մի մարդեպա Երուսալիմի սակեն, ուգոսուկ աղնիշը դա գզատ կայի հարա երիքոն։ Հալդոս թելի իսրայելի դան խալխի մի էդին էվա Երուսալիմիսկեն, ու դղեսը սաղուզ էիք մի վիտնեն։ Հադիերում մատիսըրով եսոց Երուսալիմիսկեն մի� կարձել դա այդքան սախելի միսի խալշիրով, խալխի ուկե աղիեր ես մաստիասան մետրով դատ, ուկե իկում ծտելովա միսի գամեպևիս, ուպալի գաների դա ամծտելովաս, դա էխատ պիքրով ենրով, ապատ միդիս Երուսալիմ շիրով գամոչտեսը Ասե ես միտխովում է, մագրամ ադամին սխետը սխա դա պիզգանգեպը սխա, դա ուպալի մատ ումնեմբա իգավս ուպրիս դա միսի սախուրեպիս, միսի մործմունի ադամիենեպիս ուղթերթովիս չսախը։ Կացիվին մի ազնավորից արվի դա շորսը սոպսը մողի բատավիսատույս է մեղ պեմ բիսը, դա մոգցևատ։ Դա մողուծոտ ատամոնը թատույստը դա միսցը մատ աթի մնային, դար կոամատ վաճոբլի թամաս վիտեմ դե մովիտ է։ Ուպլիս ամաղլեպ ասէ, ուպալի ամաղդեպվան ամսոպլիդան, հատա իկ մի իղոս մեպովա դա ուկան մոբրունդ ես, անում մի օրետ մոսլս ուղաղոցղեպս ամիտ ասխովարի։ Մագրամիտ ասլիս ծին մողուծոդա ատ մոն ասա։ Ուպաս թորմետի մոցխուլի խանդա ամերեք էր սամոզդատի մոցխուլի տեկ իր է մոցապեևից իղնեն։ Հանորդիսաց ուպալի համաղդազեց ատա սուլից մին է գարդամով իտա ասոցի կացի իղոսում չեքրեբելի։ Դա ակ խողոտ
გარკვე რა თარი სიმბოლოები სულ ყოფისა. ანუ მოუწოდა 10 მონას ნისავს იმას, რომ ვინც იყვნენ მის მორჩილებაში, მის იმცახურნი, მის იმონები, მის ერთგულები, აი ყველას მოუწოდა. აი ამ 10-ით ეს აი გამოხატული სიმრავლე და სისავსე მონათა. და მისცა მათ 10 მნა. და მისცა დავალება, ივაჭრეთო. ნუ დაუბრუნდები, ეჰე. რასაც მოივაჭებთ, ჩამაბარეთ მე. ანუ ეს 10 მნა თითოს თითომნა ერგო. ეს ისეს რომ თითოს აი მოწმე ადამიანს თითო უფლის მიმდევარს თითო მოწაფეს მოციქოს მიეცა ერთი რამ მადლი ღვთისა. სულწმინდა გარდამოვიდა უფლის ამაღლების შემდეგ მოწაფეებზე და ყველამ მიიღო მადლი სულისა წმინდისა. და ამ მადლით ქვეყანაზე მოღვაწეობდნენ. მრავალნი მოაქციეს საწმებაზე, ამხილეს სიცრუე, მრავალნი განკურნეს და ასე შემდეგ. აი, ანუ თქვათ, ივაჭრეს და მოიგეს მონაკები. და უფალს ძღნათ მიართვეს ეს მოწეული მათი აი ამ მოღვაწეობით, ვაჭრობით ეს მოსავალი. ხოლო მოქალაქეთა მისთა ზულდა იგი და მიავლინეს მოციქულნი შემდგომად მისე დარქვეს მას არაგნებოს მაგისი მეუფებაი ჩვენზე და აი ესეი არიან მონები და არიან მოქალაქეები. ანუ იმ ქალაქში რომდას ეს აზნაურიან უფალი წავიდა მონებიც იყვნენ უფლისა და იყვნენ აზნაურე, იყვნენ მოქალაქეები. მოქალაქე უფრო მაღალი ასეთ ხარისხი ვიდრე მონა. ცხადია. მაგრამ აი მონები ასრულებენ მეფის ამ დავალებას. ეს მოქალაქეები ეწინააღმდეგებიან და გააგზავნეს ახლა და თქვენს რომ არ გვინდა მისი მეფობაი. ეს მოქალაქები არიან ისინი, ვინც არ ერწმუნა უფალი. და ვინც არც გააცილა იგი, ოდესაც ამაღლდა და არც ის მნა მიუღიათ, როგორც იმ 10 მონას მიეცა 10 მნა, ამათ არ მიუღიათ არაფერი. ანუ მადლი სულიწმინდა ამათ ზე არ გადმოსულა. და არც უნდათ მეორედ მოსვლა მისი და ნუ მოვალსო იძახიანა. ანუ ეს არის ურწმუნოთა მოდგმა. რომელსაც მათ უნდა ამ სოფლის მოქალაქობა და მეტი არაფერი. მომავალი ცხოვრება, მარადული ცხოვრება, უფალთან ერთობა, უფლის ერთგულება, უფლის სახურება ამათ არ უნდათ. თავისი თავმოყარებით, სიამაყით, ამბიციებით უნდათ იცხოვრონ. და იყო მოქცევას მას მისცა მორაი აქვდა მეუფება თვისინ და ბრძანა მოწოდებად მათ მონათა რომელთა მიეცა ვეცხლი იგი რათა უწოდის რა იგი ივაჭრეს. ანუ ეს მოქცევა მეორედ მოსვლა რომელსაც მეუფება მიიღო ალმა ანუ და ბრძანა მოწოდება იმ მონებისა ეს ნიშნავს როგორც უკვე თქვით მეორედ მოსვლას საყოველთ აღდგომას და სამსჯავროს. და სამსჯავრო იწყება მონებიდან. ანუ მორწმუნეებიდან, ეკლესიიდან იწყება სამსჯავრო. ჯერ წმინდანები განიშებიან. ანუ რატო განიშებიან წმინდანები? რომ ესენი არიან თოთ ეტალონი იმში ადამიანის სულყოფისა. რამდენად შესაძლებელია ადამიანის ამ ქვეყანაზე სულყოფის მიღწევა? როგორც აბა დოროთე აუწყებს სამსჯავროზე ყველა განეკითხება თავის მსგავსი წმინდანის მიერ. მეფე ჩვენ
წმინდა მეფით. დიდარი წმინდა მდელთავარი წმინდა მდელთავრი. ხო? გლახაკი წმინდა გლახაკი. და ასე შემდეგ. ანუ ყველა თავისი თქვათ სოციალური თუ მისი რანგის შესაბამისი წმინდანი განისჯება. ამიტომ განჯა წმინდანებს იწყება არამისათვის რომ ის დაისაჯონ, დასაჯილი არ არიან. არამედ გამოჩნდეს სიმართლე და საზომი, რომთაც განიზომება ყველა დანარჩენი. თუ ამეფისათვის შეიძლება სიწმინდის მიღწევა, მაშინ სხვამ რატო არ მიაღწია? თუ ეს მრავალშვილიან ოჯახ შეიძლება რომ წმინდანი გახდარიყო, აი თქვათ ვასილიდის ოჯახში, ხო? 10 შვილი ყავდათ. და იქიდან 6 წმინდანია. წმინდანად არის შერაცხილი. დედა ასე აი წმინდანად შერაცხილი. ვასილიდის და აი ასე ყველა. ამიტომ განჯა დაიწყება ეკლესიიდან. აქ მორწმუნეერიდან. აქ ვინ როგორ იყო? ვინ რა გააკეთა? და მერე უკვე მოხდება დანარჩენი სამყაროს და კაცობრიობის განჯა. და მოვიდა პირველი კი და რქვა: უფალო, შენ მან ვეცხმან 10 სხვაი შეეძინა სასწორი. რქვა მას კეთილ სახიერო მონაო, რამთან მცირეცა ზედა სასწორი იქმენ, იყავ შენ ხელმწიფე 10 ზედა ქალაქთო. მოვიდა მეორე კი და რქვა: უფალო, ვეცხმან შენ მან სხვაიღა 5 სასწორი იყო. რქვა მასსა და შენსა იყავ 5 ზედა ქალაქთა. და მესამე კი მოვიდა და რქვა: უფალო, ჰა ვეცხმ შენი რომელი მაქვდა დაკძალული სუდარსა. აქ ყველა 10 ვერსიული არ განიხილება, მაგრამ შედარებისათვის არის მოყვანილი 2 რომელმაც ივაჭეს. ერთმა იმ 1 მნით 10 მოიგო, მეორე 1 მნით 5 მოიგო და ვინც 10 მოიგო, შენ 10 ქალაქის მართველი იქნები და ვინც 5 მოიგო, 5-ის. ანუ ის ეს არის გარკვეული თქო უწება შესახებ თუ რამდენად აღმატებულია საშუფეველი ამ ქვეყანაზე. რომ აქ მიღებული მადლით ის გაამრავლე და შენ ერთი იყავი ადამიანი და 10 მოაქციე. და იქ ესე 10 ქალაქზე მთავრად ადგები, ანუ იქ უფრო განდიდები ამით. სასუფეველში. ანუ აქ თუ ერთი მნა მოგეცა, იქ 10 ქალაქია შესაძ, ანუ რაცე უფრო შეუდარებლად მნიშვნელოვანია და დიდია იქ მიღებული ვთქვათ გვირგვინი. და ეს შესაბამება ჩვენ ამ ქვეყნის საქმეებს. ვინც 10 აქ მოიღო, იქაც 10 მიიღო, მაგრამ მეტი ვთქვათ თავისი მნიშვნელობით. მაგრამ არის ერთი მოყვანილი მაგალითი, რომ მან შეინახა ეს ვერცხლი, ეს მნა შეახვია ტილოში და დამალა. არივაჭრა, არაბრუნა. ანუ მადლი მიიღო, მაგრამ თავისის დაიტოვა და ფაქტობრივად უფლის სახურებ არ შეასრულა მან. მესამე მოვიდა და რქვა: უფალო, აჰა ვერცხლი შენი რომელი მაქვდა დაკძალული სუდარსა. ამ თუ შემეშინა, ვითარმე კაცი ხარ სასტიკი, მოიღე სადა არა დაზდი და მოიმკი სადა არა დასდესი. და რქვა მას: პირისა შენი საგან საჯო შენ, მონაო ბოროტო, იცოდე, რამე თუ მე კაცი ვარ სასტიკი, მოიღე სადა არა დავდი და მოიმკი სადა არა დავთესი. და რა ისეთის არა დაზდე ვეცხლ ჩემი სავაჭოსა, მომცამოვეთ მე და ვახში თურთ კმენ იგი. აქ არის ერთად მოყვანილი ისეთი შემთხვევა, შეიძლება მოწმენი ადამიანი იყოს და ითვლებოდეს ღვთისმსახურად მონად უფლისა, მიიღოს მას მადლი, მადლი ნათლისღებისა, მადლი მირონცხებისა, მადლი წმინდა ზიარებისა. მაგრამ ეს ყველაფერი გახდა საბაბი თვითკმაყოფილებისა. ну მე კარგი ვარ, წმინდა ვარ, პატიოსანი ვარ და ემსგავსა ფარისეულს, იმ ფარისეულს იგავში მეზობელ ფარისეულს, რომელიც
მადლობა უფალსო, როგორი კარგი ვარ მე და არ გევარ სხვა ადამიანებს და თუნდაც ამ მეზვერესო. აი ამან ნაყოფი ვერ მიიღო. და რატო მეშინოდაო? რის ეშინოდა? რომ შენ ხარ უფასეობნება, ვინც იქ გინდა მოიმკო, სადაც არ დაგითესიაო. და ამიტომ დამალეო. ხო, უფალი ეთახმება, კი, სასტიკი, თუ იცოდი რომ სასტიკი ვარო ესეთი. მითუმეტეს უნდა გევაჭაო. ანუ როდესაც სამჯაროზე წარდგება ესეთი ადამიანი და თავის მართლებას დაიწყებს, ვერ გამართლდება. უფალმა ჩვენ მოგცა მაგალითი, თუ როგორ უნდა თავი დავდოთ ჩვენ მოყვასისათვის. და ეს მადლიც იმისთვის შეძლება ადამიანს, რომ თავისი ადამიანის უძლურება, შეზღუდულობა ადამიანს დაძლიოს და მისი გული გაფართოვდეს, მისი გონება განათლდეს, მას ძალა მიეცეს მოთმინების, მიტევების, მოწყალების და იზრუნოს სხვა ადამიანებს სხვის მოქცევისათვის. ხოლო თუ ასე თავის თავში ჩაიკეტა და ასე მარტო თავის თავი უნდა რომ ძღვნათ მიათვას უფალს, ეს ამ ცდა, ეს არ არის ის, რისაც უფალი მოვიდა ქვეყანაზე. ანუ ეს ნიშნავს, რომ ამ ადამიანში მოყვას ის სიყვარული არ არის და არც უფლის სიყვარული არ არის. რომ უფლის სიყვარული ისეთი დიდი სიხარულია, რომ გინდა სხვას გაუზიარო და ეს გაზიარება უკვე გულისხმობს მოვაჭრებას და მოგებას და მონადირებას უფლისათვის, სხვა ადამიანებსა, რომელიც ისინი შემოვლენ შენ სიხარულში და ისინიც განიცდიან უფლის მიერ სიხარულს, ისინიც გახდებიან მორწმუნენი, და ღვთისმსახურ და ღვთისმონები. შემდეგ უფალი ამბობს: დარქვა წინა შემ მდგომელთა მათ, მოუღეთ ვეცხლი იგი და მიეცით, რომელიც აქვს 10 სასწორი ვეცხლი. და მათ რქვეს მას: უფალო, აქვს 10 სასწორი. გეტყვით, ქვენით არ მეტყოს, თუმცა აქვდეს, მიეცეს, ხოლო მათ არ აქვდეს. და რომელი გიღა აქვდეს, მოვეღოს მისგან. ეს იგი სამჯავროზე ჩანს, რადგან ამან არაფერი არ გაკეთა, ის რაც მას მიეცა, ისიც სხვას უნდა გადაეცეს. და არაკლიაო, იმას ხო უკვე იმან 10 ვეცხლი მოიგო, 10 ქალაქი მიეცე და კიდე უნდა მიეცესო? ხოლმე რომ ვისაც აქვს, მიეცემო და მიემატებაო. რა აქვს იმ ადამიანს? ისეთი, რომ მიეცემო და მიემატებაო. გულისხმიერება, უფლის სიტყვის მიმართ, უფლის კურთხევის მიმართ, გულისხმიერება გარშემყოფები ადამიანების მიმართ. აი გულისხმიერება, ხო, გულწრფელი გულისხმიერება ადამიანს შეიძლება მრავალ მეგობარს და გაამრავლებს ღვთისმადლის ქვეყანაზე. და ვისაც არ აქვსო, რაც აქვს, ისიც წაერთმევაო. ანუ უგულისხმონი, ასე ვთქვი, ანუ ეგოისტები, ინდივიდუალისტები თავის თავში იკეტებიან და ისიც კი რაც შეიძლება მას ქონოდა, ანუ იმას ყავდა ბავშვობაში მეგობრები, ნათესავები, იმათგანაც გაირიყება. და ნელ-ნელა კარგავს იმ ყველას და ყველაფერს და იკეტება თავის თავში მხოლოდ. და რჩება მარტო. აი ის კარგავს ამას. ანუ ხდება უგულისხმო. და რაც თავი უფალს კარგავს და მომავალ ცხოვრებას. ხოლო ამბობს: მტერნიგი ჩემნი, რომელთა იგი არა უნდა მეუფებაი ჩემი მათზე და მომგონით მე აქა და მოსყიდენით წინაშე ჩემსა. ევითარც ესეთ არ თქვა, ვიდოდა წინაშე მათსა და აღვიდოდა იერუსალიმად. ანუ მტერნი ჩემნი, ეს არის უწუნოთა მოდგმა და უფალს რომ აი ესენი მოიყვანეთ აქ და ჩემ წინაშე ყველანი დახოცეთო. ანუ ისევ რომ ისინი მოაკვდებიან მარტო ცხოვრებაში და არც ზდომებიათ ეს ცხოვრება, არც უზრუნიათ მისთვის და ვერც კი ხდებიან რისი მიღება შეძლოთ და რა შესაძლებლობა დაკარგეს. როგორც უკვე ჩვენ ადრე გვითქვია, მორწმუნისათვის ცხოვრების პერსპექტივა არის მარადიულობა. მორწმუნისათვის ცხოვრების პერსპექტივა არის ნოლს, იმიტომ რომ თავდება სიკვდილით. და სიკვდილის ჟამს
მთელი განვლილი ცხოვრება რაღინ ხარჯდება რომ იყოს ერთ წამში თავსდება და ვინ წამის ყოფით ეს ყოფილი თავდება ამიტომაც ფალი ამიგავს ამთავრებს ასე კაცის სიტყვით რომ ესენი ყველი დახოცით რომ აქ არის მათი დასასრული მათ მომავალი არა და გააგრძელა გზა იერუსალიმისაკენ ესე იგი ამ იგავით ფალმა გარკვეულად პასუხი გასცა იმათ ვინც განეკითხავდა ზაქესას და უფალს რომელიც შევიდა ზაქესთან სახლში და ამას ერთად უფალი ყველა ჩვენს გეუბნება რომ თქვენც ივაჭრეთ თქვენ ცხოვრებაში გაამრავლეთ მადლი და მიიღეთ სასოფელი ამინ დიდებაშენ და Oh.